საგარეჯოს მუნიციპალიტეტში 210 ჰექტარ სასოფლო სამეურნეო მიწის ფართობზე წყალუზრუნველყოფის რეჟიმი გაუმჯობესდება. ქვემო სამგორის სარწყავი სისტემის გამანაწილებლის სარეაბილიტაციო პროექტს საქართველოს მელიორაცია ახორციელებს. პროექტი მიმდინარე წლის დეკემბრისთვის დასრულდება. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო საგარეჯოს მუნიციპალიტეტში ახორციელებს წყალმომარაგების მილსადენის რეაბილიტაციას. პროექტი მოიცავს დაახლოებით 210 ჰექტრის წყალმომარაგების გაუმჯობესებას. ხორციელდება ქვემო სამგორის სარწყავი სისტემის გამანაწილებელი არხის რეაბილიტაცია. შედეგად აღდგება 2 კილომეტრზე მეტი სიგრძის მილსადენი, რომელიც საგარეჯოს მუნიციპალიტეტის 210 ჰექტარზე მეტ ტერიტორიას მიატყვის გაუმჯობესებულ წყალმომარაგებას. ნაკვეთამდე წყლის მიყვანა უფრო მეტ შრომასა და წვალებას მოითხოვდა, ვიდრე უშუალოდ ნაკვეთის მორწყვა. ეს ძალიან კარგი საქმე კეთდება იქიდან გამომდინარე, რომ უფრო ნაკლებ დროში მივიყვართ წყალს.